სახელითა მამისათა და ძისათა და ასულისა წმიდისათა ჩვენთან არც არც გაიყოს. დიდება და მადლობა ღმერთსა ყველაფრისათვის, დღევანდელი დღისათვის, ჩვენი ერთად საყურებლისა და წირვისათვის და ღვთის წინაშე ძალისხმევ ჩვენისა მდგომისათვის. მამებს ვუფრთი მადლობას, რომ ეს დღე ჩვენთან ერთად ეს მსახურება აღვასრულეთ და თქვენ თითოეულს, ვინც რომ მოხვედით. ბევრი მსურველი იყო, მაგრამ მიზეზთა გამო ვერ შეძლეს რომ ჩვენთან ყოფილიყო, მაგრამ მათაც ახარებთ მაქცევი ამზავების ხსენება. რაოდენ დიდია კურთხევა და წყალობა ღვთისა, რომელმაც ყველა ჩვენ მართლმორწმუნეს მართლმადიდებელ ერს სასულიერო დას თუ მრევლს ერს მოგცა ჯილდოდ კურთხევად და წყალობად, რომ ვიყოთ ზეციური ტრაპეზის თანამეინახენი. წირვაზე ვიდგეთ და ანგელოზებსაც არ აქვთ პატივი ისეთი როგორც ჩვენ ადამიანებს. ვეზიარებოდეთ უფლის სისხლსა და ხორცს და მოვეხსენებდეთ ყოველთვის მის აღდგომას, მაცხოვრებელ ძალას. ღმერთმა ინებოს ჩვენი ღვთის წინაშე მსახურება უნდო მსახურება. ჩვენთა ცოდვათა სანაცვლოდ მიითვალოს უფრო, მაგრამ ამ წუთის სოფელში დაწყებული სულის ცხონებისათვის ჩვენი შრომა ღმერთმა გვირგვინად მიგვქციოს სასუფეველში ერთად ყოფნით. და იმ სიხარულით, რომელსაც იწვევს უფალთან სასუფეველში ყოფნა. ღმერთმა გაგახაროთ, ღმერთმა გაგვიცოთ, ღმერთმა ინებოს ჩვენი ორსავ სოფელში უფლის მფარველობით წვლა და გამარჯვება საკუთარ თავზე, ხილულ და მრავლად ბოროტზე. გაიხარეთ, გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს. ჩვენთან არც არც გაიყოს. გილოცავთ.